მოგესალმებით მაესტროზე მაგთი ფანის დროა. მიუხედავად პროექტის დატოვებისა, ყოფილი მაგთიფანელები დარჩენილ კონკურსანტებს აქტიურად გულშემატკივრობენ და მეტიც, მათთვის სიურპრიზებსაც კი ამზადებენ. ჩვენ ვიმყოფებით ეხლა ლისის ტბაზე. რატო ამოვიდით ეხლა გეტყვით. წინა კვირაში ჩვენ ვთამაშობდით მაგთიფანელებთან, ანუ ფრენბურთს ლუდზე და თევზზე და რახან ჩვენ დავახიეთ ეხლა ბურთი თავზე მაგათ და წააგენ ლუდი და თევზი. წაგებული აქვს არ ერთ-ერთი. ხო და ხო აგერ. ანუ ვერ ჩაგვაბარებენ, იასნია იქედან რომ ვერ საიდან ჩაგვაბარებენ, მოვიფიქრეთ ჩვენ რომ წამოსულიყავით ლისის ტბაზე რომ ჩვენ მიგვეტანა მაგათთვის თევზი და ლუდი. როგორც იტყვის სოსო თოლორაია რომ ალექსი კარგია შენთან ალერსი რეკლამა ჩვენს ეთერში. არა ხარ ჩემი ტასკაო. ალექსი კარგია შენთან ალერსი რიბალკა ჩვენს ეთერში. ეს ბერიძეს! მოხსენით, ახლა რო იწვიწყებით იმასავით? და. გეკერხა თევზო! პირდაპირ ლუდში ჩავაგდოთ, პირდაპირ. არა, აი იმაში, რა ქვია? პირდაპირ ამაში. რა ლუდში, კაცო? ბიჭო, ამაში პირდაპირ ეგევე მოკიდე აგეს ხელი, მოკიდე, რო იპუჭკე, მოკიდე ხელი აგეს. მაცადე ბიჭო, ერთი წამი. არ იცის ამან მედი ხა? ჯიგარ, ხედავ? ეს ტომაში, ტომაში. ტომაში. წყალში შედევით, წყალში. ჩავდებ ხო, დაიწყე. ახლა წამოვა ნახე. ეს რა შვება, კაი. ჩემი და ჯელა, გეგერხა თევზო? ეს ანრის. აა, ვაიმე. მობე ჭია, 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 ჭია. ჭია უნდა, ჭია. შეხედე რა მხელა მატლია. თითო რაია ბიჭო ეგ? არა და როგორც ჩანს. თითო რა მხელა? აჰა, გაგწყვიტე? აჰა. წაყო, წაყო, ვაიმე, როზე ბიჭო? აჰა. ვაიმე! ვერ იძენს, მაგი ვერ იძენს. შლის დაიჭირა, სიმონა ამას მოუშვი, მართლა რა? მოდი აგერ. აუ, გემექცა. გემექცა. გაექცა, გაექცა. გარჩი ნათია მშიერი. ე, თოდუასთვის მოდის. თოდუასთვის. თოდუა! თოდუა! არის. წაღოლ ნათი. დიდი გაყარეს უკვე. Down, მოდი, მოდი, მოდი. წამევიდა, წამევიდა, ყიფო, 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 ყიფო. აჰა, ყიფუნიასი. აჰა! თათია. აი, ნადავლი. ხედავ. იე. აბა, დაატრიალე. დაატრიალე, მა. ხო. მოვიდა ახლა თევზი, მოვიდა. ეს თევზი უნდა შეჭამოს ბერიძემ. დიეტაზე არის და უნდა შეჭამოს. დიეტაზეა და ამიტომ რა. ამიტომ კალორია მას არ აქვს და არაფერი ამას არ აქვს. ცხიმები არა აქვს და არაფერი. საწმალი. ისე იაც თუ შე ვაფშე და ბერიძემ და იამ რო გაინაწილოს. ცოცხალია, ცოცხალია. ვასკა და ალექსი ძალიან მონდომებულები იყვნენ, ესე იგი მოვიდნენ ფორმაში, თავისი ანკესებით, მე და ომო ეს შორიდან უყურებდით რაღაცა. მე ვიყავი თევზის მომხსნელი. მომხსნელი და გამშვები წყალში რა, ომო. დავიჭერდი ესე მოხვდი ჩავაგდებდი ეგრე. და მე მგონი ბავშვებსაც მაგრა გაუხარდია. ხო, ჩვენ რაღაც პატარა სიურპრიზი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაგთიფანის სახლის შეფ-მზარეულმა ამჯერად კონკურსანტებს მეგრული სამზარეულო შესთავაზა. აბა, რას ვაკეთებთ დღეს? დღეს ვაკეთებთ მეგრულ სამზარეულოს. ო! მეგრული სამზარეულო გვაქვს დღეს? ასეა მოწოდებული. მეგრული სამზარეულო ევროპული. ესეთი მეგრულიც არ არის. ცოტა ევროპული ელემენტები. აი, ევროპული რაში გამოიხატება? მოდი, ნუ დავაჩქაროთ მომნენებს და ნელ-ნელა. ხო, მაინტერესებს. რაც მთავარია, ქათამი არის, ესე იგი გეგმაში ქათამი შემწვარი თუ არის ჩემი საყვარელი კერძი. ხო, იწვება ეგ ქათამი. მაგრამ კიდე გაგატრუსინო. მთავარი არ გაიქცეს. აბა როგორ? გაგატრუსინო. გატრუსინე რა, აი ხო? ბავშვებო, რა ხდება, რამე საინტერესო არ ხდებოდა ეს პერიოდის განმავლობაში არაფერი? არა. როგორ ჩაიარა კონცერტმა? ნორმალურად. კარგად რა. კმაყოფილები ხართ საკუთარი მუსიკალური ნომრებით? მეტ ნაკლებად. აუ გიორგი, ეგ კაცი. ხო მშვიდობა. ოე, სადისტო გადაატრიალე. მეშინია მართლა? მე არ მეშინია, მაგრამ მეშინია რომ არ დაიცვა. არ დაიცვები რა, ჩემ დაცვა. ქათამს გაუწვდა გული. მე მას. გაყოფლიან და ქათამი. კონტექსტი იცება უკვე. ბიჭო, ქათამი არ გაუშვა. რატო ჩაგდა? აჯარი გავაჩინე. იღებ მარჯვენა ფეხით და უწელავ ფრთას. შენ რა ჯობია რომ ტყავი გავაცალოთ. არ ჯობია. მაინც შენ არ გიყვარს ტყავი და მithom ამბობ. ბიჭო, ტყავი მიყვარს, მაგრამ სასარგებლო არ არის. აიტან. აქვს კი არა სულს ავაძრობ მაგას. მომე? ცოტა ქათამი. ურტყე, ურტყე. ტომაშის გავს აი. ტომაშის გავს, აი ესე იაკო. ქათამი იაკო. სათვალესად ანუ შევთანხმდით რომ იაკო გვარია. იაკო. იაკო. ან ტომაში. გვარი რა გვარია? მოდი მოვაძრობ, მოვაძრობ. იაკო ტოლმაში. რა გინდა ამ კანს და რა პრობლემაა? ორა შიშინდა. ქათამიც მეგრული იქნება? ანუ ქათამითაც ეს სამეგრელოდან ჩამოყვანილია თუ არა ეს ქათამი? არ ვერ გეტყვი. მეგრელებს ვეკითხები ეხლა ძირითადად. გალის და ზუგდიდის მკვიდრება მომაქციეთ ყურადღება. აი ეს მეგრელებია. თქვენი საყვარელი მეგრული საჭმელი რა არის? ლომი და ყველი. შენი ნათი? გებჟალია ელარი ეს არის ხო? გებჟალია ელარი. ვიღებ ქათამს კანიან. აი ესე მარილში ვავლებთ ქათამს. გადაგვრჩეს. მერე ხო იმღერებს რა? და ვდგავთ მიკროტალღოვან. სად არ არის მეგრული აჟია? ხო და სხვანაირად როგორ გაკეთებული გვიკ არ ნახე როგორ გვაქვს. ჩვეულებრივად იმღერეთ თქვენ ამას ნუ ისმენთ. გაფილი იმღერეთ თქვენ. ხო სხვას უკრავს. ესე იგი, კოტემ ამასობაში სანამ ჩვენი კონკურსანტები მღეროდნენ არაჩვეულებრივ მეგრულ სიმღერას კამეჩებზე. კოტემ დაჭრა წითელი ბულგარული. აი ეს სიმღერა არ გაუშვა. და ეხლა სულ რომ ავიწყდე პიტნა. პიტნა. ესე იგი მოჰიტოც რო გაგვეკეთებინა დასაყურებლად კარგი იქნებოდა. თინდან იორი გავარჩიო. ჯერ ვყრი ამას. ამასობაში კოტე თავის სასუნელეს ავსებს. ყიფო, შენ ეს ორი მიორი რო დაილაგე მან რო გაარჩიო და აი ვარჩევ. ანუ გარჩეული ნიგოზი ჩავყარეთ ბლენდერში, დავასხით წყალი, დაუმატებთ ყვითელი ყვავილი და უმჯობესია თუ გვაქვს სახლში მანქანა ხორცის, გავატაროთ ეს ხორცის მანქანაში ნიგოზი. დავუმატოთ ძალიან ცოტა წყალი. ამ შემთხვევაში მე ბევრი წყალი ჩავასხი, იმიტომ რომ ბლენდერი არ მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ეს მთლიანი მასა დავაბლენდეროთ. უმჯობესია ცოტა წყალი, ჯერ თავიდან და ხელით დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში ანუ დაახლოებით ფაშს როგორც აკეთებენ, აი ისეთ სტილში, ხო? ბაჟეს როგორც ფაშთან როცა აზამენ როგორც ბაჟეს აკეთებენ, ისეთ ფორმში, ოღონდ ეს არის უფრო თხელი და უფრო ნივრიალი. და ვამზადებთ ქათამს, რომელიც იწვება. აქ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, გვაქვს ნიგოზი, წყალი, სუნელები, ანუ ქინძი, ხმელი ქინძი და ყვითელი ყვავილი. ნიორი რჩევა შიგნით კიდე და რჩევა, რომელსაც არჩევენ ყიფო და ანრი. არჩევენ. და ეს ყველაფერი ალბათ დაბლენდერდება, ხო? ეს ყველაფერი დაბლენდერდება, კი. ჩვენ გვაქვს ჯერჯერობით მზადდება წითელი ღომი და მწვანე ღომი. ასევე იხარშება, კი არა და ცხელ წყალში ჩადებულია ყველი, რომელიც ეხლა გახდება ძალიან ისეთი წელვადი და ეს ყველაფერი ბოლოს გადაიქცევა უგემრიელეს საკვებად, რომელიც იმედი მაქვს ძალიან მალე გამზადდება, იმიტომ რომ მე მომწონს ქათამი. იცით რა არის, არ ვთქვათ ბავშვებს ხო არ ყავთ სტუმრები ამათ და უნდა მოუმზადონ ამ სტუმრებს. ხო შაბათი დღეა. და შემოდიან ხოლმე სტუმრები, ხო, თქვენთან. და ხო ერთი სტუმრის მაგალითად გეყოლებათ რამოდენიმე სტუმარი და მე შემიძლია დაგეხმაროთ იმაში, თქვენ უნდა მოუმზადოთ მათ რამე დაახვედროთ. საკვები? არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება დესერტი, საჭმელი, სალათი, რაღაცა უნდა დაახვედროთ. და მე შემიძლია მოგეხმაროთ იმაში, თუ თქვენი მიერ თქვენს მაცივარში არსებული პროდუქტებისგან რა შეიძლება გაკეთდეს. ტორტი არის. დღეს რომ ანახოთ და ტორტი რო დავახვედროთ. ტორტია და ტორტი რომელი? უკვე ორი ნაჭერი რო დაქვს, ხო? პატარა წვრილნაჭრებად დავჭრით. გეცა ღომი? არ გამოვა. მეცა. იმიტომ არ მოქვია ამ ბავშვებისთვის. მოგეხმარებით გაკეთებაში ხო და არც გასცეს და არც იციან რა აქვს, მაგრამ რა გაქვთ მაცივარში? მე გითხარი გვაქვს გრძე, სეტკები გვაქვს გრძე, ყაროები. მარტო გვაქვს ისინი ქონიათ ინგრედიენტები. გრძე, კარაქი, კვერცხები, კიტრი, პამიდორი, მაიონეზი, არაჟანი გვაქვს, ხილი გვაქვს, ატამი ბალი, თეთრი ბალი, წითელი ბალი. გეუბნები ტორტის ინგრედიენტები აქვს მარტო. კიდე გვაქვს ესე შევჭამ რა. კიდე ყინული გვაქვს. შეგვიძლია მილკშეიქი გავაკეთოთ. ხო, ყინული თუ გაქვს ყველაფერს გავაკეთებ. მე მინდა კოქტეილი. რას აკეთებთ? მე გაარჩიეთ ხო გვერდ გაარჩიეთ. შეიკის. დაახლოებით შეიგეს ტიბის რაღაცას აკეთებენ? შენ ყინულიანი ბარი არის სტუმრებისთვის გამიზნული? არა, კოქტეილისთვის და რაღაცის. აა, კოქტეილისთვის კეთებ. აი პიტნატს ჩადევით. როგორ კაია რომ ვიყო. მილკშეიქს გავაკეთებთ აქ. ანუ ესე იგი ხვალ სტუმრებს დახვდებათ ბალი ყინულში და პიტნატი. მაგრამ არა მარტო ბალი და დავაკონკრეტებთ, რომ ყვითელი ბალიც იქნება და არა თქვენ ხეიკალე რაღაცა. ანუ ორფერი ბალი იქნება, როგორც ღომი გვაქვს დღეს, ყვითელი ბალი და წითელი ბალი ყინულში. ყვითელი არა, პიტნა ყინულში. ეს ყველაფერი იქნება გამოყენებული იმ კოქტეილში, რომელსაც დაახვედრებენ ხვალ ჩვენი არაჩვეულებრივი მონაწილეები სტუმრებს. ეს ბალი სპეციალურად არის ინდოეთიდან ჩამოყვანილი. შენ და მარტო ამით შემოვიფარგლებით ხვალისთვის? ფოთოლია კიდე. არა, სპეციალურად ბალიდან. ნუ არავინ არ მეუბნება რას აკეთებ და რა გავაკეთო. ჩვენ ეხლა გავიგეთ ეს ინფორმაცია, ამიტომ დავჯდებით, მოვიფიქრებთ და დავსხდებით. დავსხდებით. და აი პირველი მწვანე ღომის დაბადება. ისტორია დაიწყო. მეორე მწვანე ღომის ისტორიაც გაგრძელდა. აა ძალიან პატარა, ხო? აი იქ ნახე. და ეხლა იქნება ბევრი მწვანე ღომები. ეს გამო, არა, ეს გამოაღე, აი ეს გამო. პრინციპში ჩვენ დავამთავრეთ არაჩვეულებრივი კერძების კეთება. გავაკეთებთ წითელი და მწვანე ღომი. ამ ყველაფერში გამოვიყენეთ, ესე იგი, ბულგარული წიწაკა და პიტნა. ასევე გვაქვს შებოლილი და არაშებოლილი ყველი ასევე ქათამი, რომელიც მიკროტალღუმელში იწვება და იქნება. მოკლედ, მთლიანობაში, ხო, გებჟალია წითელი და მწვანე, ასევე. მოკლედ, მთლიანობაში საოცარი კულინარიული ექსპერიმენტი ჩატარდა დღეს. და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი უგემრიელესი კერძები დამზადდა. ქათამია შესაძლებელი ეს არის ჩასადები ქათამში და მინდა რომ ერთი წამოვადო, ხო მე? ამ არაჩვეულებრივი სურნელის ფონზე გემშვიდობებით და იმედი მაქვს, რომ თუ ამ ყველაფერს სახლში გაიმეორებთ და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად გაიმეორებთ. აუცილებელია გქონდეთ ზეთი ქათამის. ხო, თქვენც ისეთივე გემრიელი გამოგივართ, როგორიც გამოუვიდათ დღეს კოტეს. დროებით. საკუთარი შრომით მოპოვებული ნადავლი ყოფილმა კონკურსანტებმა თავად მიართვეს მაქთიფანელებს და პროექტის ორგანიზატორების ნებართვით ერთი ღამით დარჩნენ კიდეც მათთან. She's just a girl who says I am the one, but they აი არა ბიჭები რომ მოხვიდეთ. აბა დავიწყეთ ეხლა. ხალხნო! თუ ეხლა შემოვლენ და რაღაც იდიოტობა იქნება. აბა რას გავს აქაურობა რა არის ჩემი შენი გააგდა რა არის ეს? რატოა სად რას ეძები? სუნთქავს მთელი დღე ეგეთები. აგერ ჯამი რა, აგერ რა. კარასი და ხრამული. ახე რა უთევზავიათ, საღო ჩუვაკი, მუჟიკი. რა. სულ სხვა რაღაცას ველოდებოდით მართლა ოღონდ. არა რომ დავინახე. ძალიან გამიხარდა რა, მაგარი ხალხი შემოვიდა დღეს და ძალიან მაგრად გვასიამოვნეს ვინც აქ ვართ ყველას და ჯიგრები არიან და მაგრად მიყვარს რა. მოვიდნენ რამ მიზნით ეხლა? ფრენბურთს თამაშობდით ღია ცის ქვეშ, გვქონდა ბედნიერება. წავაგეთ თუ მოვიგეთ ნალად არ ვიცი. რაფერი არ უნდა იცოდე, ბიჭო. არ ვიცი რა ვიცი მე. რა წააგეთ. წავაგეთ და ჩვენ ვერ ჩამობარეთ და ამათ მოგვიდანეს პირიქით ასე მიგვალანწყეს და. ველოდი ამ მომენტს. ეს ოთახები მომენატრა კედლები, რავი. თქვენ. რა თქმა უნდა, თქვენ და რავი. ეს არის უნდა ყველაზე მაგარი ადგილია ეს, რო იცოდე. ეს ყველაზე კუჩნი ადგილია. ხო და მაგიტო ძალიან მაგარი იყო პირდაპირ. იმ ფანჯარას რო გადმოვხსენი, ჰაერი მოდიოდა რა. ამას ოთხი აგ რა ჩქაფა ან მოდის ჰაერი. სუნთქა, სუნთქა, სუნთქა. ო, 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 ნათია, ნათია. ო, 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 ო. უკმიჩე ერთი, უკმიჩე. ე რა კარგია. გავაჭამოთ. გააჭამოთ? წადი. Just keep him perfectly still. Nobody wants. ყურს შეჭემენ? არ ვიცი, მოდი. გადი! ვიცი რომ თევზებს უნდა ამ პატარა იმაში მოკვდე აკვარიუმში არ გაქნა ნახი რომ პატარა თევზებს ისე აქვთ რა ქვია. ჟანგბადის მისაწოდებელნი ისე. ვიცი და მაგიტო დღეს გადაიყვანენ ამას. მტკვარში პირობა მოგცეს მტკვარში გავგზავნე. ჩაგდე მე. მართლა. მტკვარში ვიღაც სხვა დაიჭერს და ის შეჭამს რა გიხარ. არა ამბობ დღეს სიკვდილი არ ეწერათ. კაი, ხო რა არ ეწერა და მოვიდნენ და არ მოკვდნენ. აჭამე მიდი. ბევრი არ აი ეს ვეგეტარიანელია და შენ რაღამ გამოგაშტე. მე თევზი ვარ. აა შენ თევზები ხარ. მაშინ ერთი თევზი კიდე მოვიყვანოთ. ბერიძე იძახის რომ ისევ. გული ჩამოაცალე და კიდე როგორ ფართხალებს ეს თევზი. უფ, აი ბურძგლავს. შეჭამე. მე და თათიამ გადავარჩინეთ ორი თევზი, რომელსაც შევარქვით ნათია და თათია. და მიმყავს მე. ჯერჯერობით ჩვენც დუშკაბინაშია ვედროში მოვათავსეთ და იქ გრილდებიან და მერე გურიმ პირობა მოგვცა რომ წაიყვანს ამ თევზებს და მტკვრის სანაპიროზე, ხო? ხო, მტკვარში გავუშვებ ეხლა სხვა მდინარე რა გვაქვს? ვობშებო ძალიან კარგად მღერი ხართ, ჯიგრები ხართ, მომწონს, უფრო და უფრო იზრდებით, კაროჩე რა. ეჭყო ახლა ამან მოძღვრობა. ო რა, ო. ე თევზი შეძიმა გამე და გეიდრია იქიდან წაიმერე. ან სტუმარი იგრძენით, ან რაღაცა გინდათ, რა გჭირთ, ბიჭო, ვერ გევიგე. მშვენიერესია. დღევანდელი დღეები ყველაზე მშვენიერია და მაგარია. ე დაო, მაინც ავასრულე ჩემი ოცნება, რომ მაქთიფანში ლუდს რომ ვნატყრულობდი. ხო დავლიე მაინც აი რა. კი რა გასწორებულშია. შესრულებულ და ასრულებულ სურვილს გავზარდ. ჩემი შეგრძნება ის არის, რომ ეხლა სულ არ მგონია აქედან რომ წასული ვარ, აი მართლა ისევ მოძრაობ სახლში, ისევ ვაკეთებ ყველაფერს, რომ თითქოს გუშინ სადღაცა გავედი და დღეს ისევ დაბრუნდი და ძალიან მაგარი შეგრძნება, ბავშვები ძალიან მაგრად მომენატრა. ყიფო ყველაზე მეტად ბედნიერია და ბერიძე რაღაცა თუნდაც ლუდის ამბავში. თევზისაც. თევზიცაც, მაგრამ ლუდი მაინც ეხა აღიარე. ხო, თევზისაც. ც მაგიტო თევზი. ხო. გრამატიკას რა თქმა უნდა ყოველთვის ყიფო ხაზს უსვამს ხოლმე. გაგვიხარდა ის, რომ ეს ჩვენი მაგთიფანელები არ გვივიწყებენ. ყოველთვის ჩვენ გვერდში დგანან და სულ ცდილობენ რომ ესე გაგვაბედნიერონ. აი რო ამბობენ იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შევიძინეო, შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი ვერ შევიძინე, მაგრამ ვინც ვხართ, მე მიხარია რომ გაგიცანით და კი ბატონო, კი ბატონო. ჯიგრები ხართ, შემოგივალ. შენ აი წრეში ბურთი თუ რაღაცა ის რო ვაფრენ ხო, მფრინავი ხაჭაპურით წრეში ბურთი ვითამაშეთ და დავიღალე. თევზები ძალიან მაგარი თევზები მიმყავს, დამაფიცე სამივე და თან მტრისას. თათია და ნათია. ნ და თ მიმყავს რა, მტკვარში უნდა გავუშვა ეს. საწყლელი. არ მაინდა რა რჩები მე აქ არ ხო? არ გითხარი და კარგად სასონია რა რო ჯანში. კარგად, კარგად, მართლა ბაღნებო. წავედით. კარგად ჩემო კედლებო, ჩემო კამერებო. რა გაგიწორდა ყიზუნია. მე სუსტება, რა ხარ, ომაშ ხელში. მეტიც არ მიკოცინია. ლენწუ. დავაი აბა. კარგად. გული. ორ წელში გადააგე. გენაცვალეთ. წავედი. მოხდა პონტი. დავაი. შევუდეგით ჩვენ მუდო ცხოვრებას და აუ რა რა. ტერე ტერე თადო თადო ტერე. Alright. რა არის რა? აი დიდი ამბავი ესეც კი არ არ მიდი. ამას ელოდი არ ელოდი. არა მგონი, იმიტომ რომ სიმღერას არ ვიმღერდი. You're like a beauty queen from a movie scene. თევზები! ყველას, ანუ აქ შემოსულ ბავშვებს, ამ ოთხ ადამიანს ძალიან გვინდოდა დარჩენა. მანამდეც ვლაპარაკობდით, რომ აი ნეტად დაგვტოვონ. ჯერ არ ველოდით საერთოდ სახლში თუ შემოვიდოდით და გავბედე და პირველმა ვითხოვე რაღაცა ეს თხონა, რომ იქნებ შეგვისრულოთ რაღაცა და მაგთიფანმა დაგვიკმაყოფილა ეს თხონა, რაც ჩვენთვის არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ მაგთიფანში კიდევ ერთი გატარებული დღე, ღამე. თან დილას ყველაზე მაგარი ის არის, რომ მე და ალექსის გვევალება, რომ გავაღვიძოთ ბავშვები და ჩავატაროთ აერობიკა. რაღაცა რეალური ნოსტალგიის მომენტი არის რა და რა ვიცი, ჩემთვის ნიშნავს ძალიან ბევრს ეს ყველაფერი და პროსტა იგივე ყოლში ვარ, ეგ? ბიჭო, გავავლე ხარ. ტომაში! ტომაში! სადაა ხარ, როგორ? ვასკა, ყავა ხო არ გინდა, ჩაი? აი. მოგასწრო ტომაშმა. გარეთ ეხა რა ხდება, რა არ ხდება, აი საერთოდ არ მაინტერესებს არაფერი. მთავარია რომ ეხა აქედან გავიდე და ისევ ბავშვებს შეუერთდე და რა ვიცი, ალბათ ბევრ რაღაცას გავიხსენებთ, ბევრ რაღაცას ერთად გავაკეთებთ და მოკლედ აი ეს უსაქმოდ არ ვიქნებით რა. თუ კი ჩააქრე და ვიხდით ყველა. წავიდა! დავაი, ვიხდით ყველა. Sweet darling. გური! ომო! იდი გური დაიწყე. კაი, ეგეც მოაკეთებ ისე უკვე. Baby check up call. შენ ხარ ე? სხვას ეჩალიჩება. მიდი! ვერ ვეტევი. ასია? Go over there. ვასკა გეტყვი. შენ ჩატყდება, ე. არ ჩატყდებ. მართლა არ ჩატყდებ. ვაიმე! კინაზე გამოიარე ომო, ე, კინაზე, კინაზე. და პირდაპირ. Yeah! Bitches! ეგ არის. წავდა! უახჩენ. არ დაასხა. მიდი, მიდი. აა, მაგთიფანი რა მაგარია. გაგიზებს ადამიანი. Everybody, come on! Come on! Staring down the sky, she can't squeeze the heat out of the rain. Story in her eyes when she pleases, ease your pain. The metropolis at her door, spinning round and round, round and round and round. She can handle this, tame the lights and the sounds. Singing day in, day out, she's not letting any doubt weigh her down. Pushing ahead, keeping ills and drama off the ground. She's holding down the fort. გასმები! გასმები! ჰაი, მე მოვალა. რაიო? წევიდა, წევიდა. მიდი აქ! მიბოდიავე რაღაც არც არ ვიცი. აუ, ფეხზე რომ ეცავს ეხლა ვიზავ. სოლოზე შემაგდეთ რა ერთ. დღეს მე ვარ მორიგე. სად არ ამოიცა? შლოხი მბარა ბრატ. დავაი დროზე გნაც ლოგინებში ყველა. არა. არა კი არა მე ვთქვი ერთხელ მე მგონი. არ გესმის შენ? აქედან ბიჭო. შეიძინე. არა, კაფუ კილოს ურევ. ხო ადრე ხარ რასაც გონი. ვარი რომ ბიკავ. კარგა იყავი. ასკა. ხო. შენ ხო არ მეგერაღე, შენ მიგატყასუნ რა პატრონება ახლა? ანდრი რა? სანამ არ ცემ აზზე არ მოდის მეთქი. აზეა. ეგრეა ალექს შემოარტყი ერთი ორი და ეგრე განებირებული ბავშვია რა. ოგა. ვაიმე რას ვეღირსე რა, ზევს ვავ, ჩემ მინედაც მიცავა. გაგატამ. ადამიანი. მაშინ დაწვა. ვინც მაგთიფანის დღიურებს პროექტის დაწყებისთანავე ადევნებდა თვალყურს, კარგად ახსოვთ ალექსი კიკვიძის დამოკიდებულება დისციპლინისადმი. მიუხედავად ხანმოკლე ვიზიტისა, ალექსიმ ამჯერადაც მოახერხა სახლში სრული წესრიგის დამყარება. მორიგე ვარ დღეს მე სანამ აქანე ვარ, გეიგე? всё. დავაი, გაანებე მაგას თავი. მორიგე მაშინ აერობიკა შენ ჩაატარე. დავაი, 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 შენ სია, всё, всё, всё. ვინც დააგვიანებს დაისჯება. მანია. 10 ცოტა. კი. 10 არა 20. არ მაინტერესებს 10 მანია. ვიკელებს მოგვიდეთ ხელი. ეხლა ვალაგებ. ჩავდივართ ყველა ბოთლები რამე რუმე. იგენ წამეიღეთ ჭიქები. იმიტომაც მოგიფანე. ხო. ეხლა ვიწყებთ ყველა ვისაუბროთ რაღაც აქეთ-იქეთ და შევიწყოთ. დავიზაკუსკოთ. შევიწყოთ დალაგება. დალაგება. სანამ კაროჩე წავალთ. ყველა დავეხმარებით და დავალაგებთ სახლს სანამ აქვთ, სანამ ექნება დრო და მერე მოვხევთ მახოთ. ერთი მშვიდად წაიდე. всё, всё. ასე ვიტყვი მე. ბიჭო ვერ ვაცდებთ მერე ნახევარზე გადიხარ და რაღაცა ვილაპარაკოთ ჯობია. აუ, კაი, რაც მოვაზაბ დავალაგებია რა. ე ბიჭო დაალაგე რა. რაც მე მუქრები. ზურა, კაროჩე ახანე სამი კაცი და დანარჩენი იქით რა. კაი, აქა გოგოები და დანარჩენი. რაგინა ბიჭებს დავალაგებ რა არა მე გოგოები. წამომარიგო. თაროები გოგოებო, ეს თაროები კარგად მიალაგეთ. ბიჭებო, ამ ოთახს მიალაგებთ? ა? აი მაშინ მე სიარის ოთახს მივალაგებ ახლა და აფერი აღარ მინდა, ღარც ვალაგებთ არაფერს არ ვშევ. ჩემი კაი რას გავს სახლი? ეს ლოგინი და ოთახი დალაგებულია უკვე. ბიჭო რეები გავჩიტოთ სიმან ან ჩოთქი და ის ასეთი ჯოხები რო ხო იცი? ჯოხები კი არა, ამას ავუყოთ ბიჭო, ახლა ეგ ვისიე. ჩოთქებზე მეტად ეგ უფრო საჭირო. რო ჩოთქი ძალიან იქნება სკლავი. აა და თევზზე როგორ წავა ეგ? მე ვთქვი დასალაგებელ ჩოთქებზეა ლაპარაკი. ბიჭო, მე ვთქვი დასალაგებელ დასახეხი ჩოთქზეა ლაპარაკი და დასალაგებელ ჩოთქზე და თურმე ეგ დრამი ჩოთქებზეა ლაპარაკი. ანუ აქეთ ხელში ჩვეულებრივ ჯოხი. აქ ვისი რა არის ახლა გამაგებიეთ პროსტო. ჩემი არაფერი არა. ეგ აბა ვისი ბათინგე? არენი ხო ჩემია ჩუსტი. ჩემი ყველაფერი სახოცია ჩანთაშია მოთავსებული. ბიჭო, ამდენი არა ხართ ახლა წასასმენელი ახლა არა ასე. გასარეცხები რომელიცაა თქვენი ჩააღდეთ იმაში, რა ქვია? რაში? ცარიელი ვიგენი ყარადებია აქ და გასარეცხები ერთ-ერთი რო იცოდეთ თქვენი კარადა რომელია გასარეცხი მხარე შიგნით. მართალი ხარ შენ. ასე ვარ დაყაროთ, პროსტო აგ იქნება და მე რამე იღებთ შეაგდებთ რა. ბერიძე! მოდი აგერ. ჩემი არა. აქ ვისი რა არის? შენ რა არის? ჩემი ისა აგერ აგი, აგენი რა. გასარეცხებია ხო? აი ორი ამ ერთში რომელიმე კარადა მიდი რომ ვიცოდე. შენი რომელი გასარეცხი? გასარეცხებისთვის. კი ბატონო. ჩემი კარადა ყოფილი. დავა ჩაყარე მიდი. ალექსამ შემოგვთავაზა, რომ სახლი დაგველაგებინა და თქვა, რომ გაგვეყო გოგოებს და ბიჭებს თხოვდა, რომ ყველას მონაწილეობა მიეღო სახლის დასუფთავებაში. ჩვენ გოგოებმა სამზარეულო დავიტოვეთ დასალაგებლად, კიკვიძე ბიჭები გაიყვანა და ზოგს ოთახი დაალაგეს, საძინებელი, ზოგს საპირფარეშო, სააბაზანო და ასე შემდეგ. ნუ ყოველ შემთხვევაში ყველაზე რთული ობიექტი ბიჭებისთვის იყო სააბაზანო, იმიტომ რომ საშინელება ხდება და ესე ამბობდა კიკვიძე, რომ მალე ნიანგები დაიწყებენ აქ ცურვას და ალბათ იმედი თქვენ ოთახს მიხედეთ. იმედი მაქვს, რომ დაასუფთავეს, ანუ იქ აღარც შევდივარ ხოლმე ისეთი სიბინძურეა. თქვენი ოთახი ნანახი გაქვს? ერთხელ დაკვირვებულ ხარ რა ხდება ვაფშე? ჩემს ოთახში მე თუ არ ვარ, აბა ვინ არის? სხვათა ნანიფები ყრია და ვაფშე რა ალაგებთ რამე? სამზარეულო ძალიან დავუსუფთავეთ, კიკვიძეს დაგვეხმარა და რა ვიცი, ბოლოს ძალიან გაუხარდა კიკვიძეს, რომ ესე ერთობლივად დავალაგეთ. იატაკი მოწმინდა ხალხო! და რას გავს ათაურობა ჩემი? სახლი დალაგებულია,. დიდი ოთახი არის, რაც მთავარია სუფთა. როცა დალაგებას მოვრჩით, მერე დაუძახეს ბავშვებს, რომ უნდა მომზადებულიყვნენ წასასრულად და გავაცილეთ ბავშვები. ისეთი სიტუაცია იყო მათ წასვლის შემდეგ, ანუ მოვიწინეთ, მაგრამ გადავერთეთ ინდივიდუალურ გაკვეთილებს. და იმედია კიდევ ნახავთ. წავედით. ეხა მართლა ნახავთ მე დღეს არის მშვიდობა. აბა რა უნდა ქნე რა. დღეს განხილვა. მიყვარხართ ძალიან. Thank you so much. Henry. ნათია, ნათია. თევზები. წევეით. ხა იმ თევზს რა უყომე? მოკლეს და გადავაგდო? ჩაგარეს ყური როგორ? სულ ხარ? აი რა, როდის იყო იმის, რა ქვია, მდინარის თევზი მაშინ, აკვარიუმის თევზი კი არ არის კაცო. ცოცხლები არიან, ეს წვენები ყრიან შიგნით, შავები. გეშინია? ნუ გეშინია. ბიჭო, აგვიანდებათ იმათ ახლა რეპეტიციაზე წამოდით, მაგის გულისთვის. ბიჭო, ერთი კლერი მეც რომ გაჩიქონ, არ უნდათ? წავედით, თათი კარგად. ბავშვებო, დიდი მადლობა. კიდე ჩაგიდო? მოვდივართ. ერთი პარკი გვინდა. ნორმალური პარკი. კარგად, ჩემი კუთუკეცხები არ ბავშვები. არა, არა. საღამოს მაგთიფანელებს საოცარი სიურპრიზი ელოდათ, უფრო სწორედ სიურპრიზების მთელი კასკადი. თვალისა რო შვები კაი. ო, გავრეცხავ. ეს როგორ დახატე? გავრეცხავ. სულ რო გაწიდეს. მოვიდეს. კამერას მიდევ. ო, ე. ვინ არის? ვა. აუ, ჩემი აუ, ბიჭო. აუ, ჩემი ძმა. ყველა ჩავეხუტე შენც გარა. არ ჩამეხუტე. კარგად. ვაიმე, რა მაგარი სტუმარი გვყოლის. ჩვენი პოზავ რა გაწი ხელები. უძინარე. უძინარე. რაში ვინ არის? რას ეძახი? თათია. ვაიმე, რა ხდება? რაები ხდება? აღარ მაგარი. და არის ხო და? მე ბოლოს სამი სამი რომელი ხარ? ამა სინგლერი რა ნინე წამოგეყვანა რა უკეთებია. ძალიან ბინძური ჩანს ხო აქ რო ხარ. პრივეტ. გალი! ვა, პატიკო. ვა, საყვირს თხოვნი, რა მაგარია. თუ არ თხოვნი. ეს ხომ? სახურავზე რო გააკეთე კონცერტი. მალე გადის რო? და ძერნიერი გზა გადა. ისე უკრავენ მაგაზე მომწერეს მე ჩვენ შენ მეგობრები ხოლმე და მოდი არ გავიგე შენ ამბობს, აი ყველას აინტერესებს. რა კარგია. ყველას უნდა რომ აი ხო, მაგრამ ძალიან გასწრებს, იმიტომ რომ ეს თადუაო რაღაცა ესეთები სჭირს. მე იმედი არა აი ვოკალში მაინც ვერ ვარ მეთქი ხოძზე მეთქი რა, ანუ რო ვიღებ მეთქი ინსტრუმენტს უფრო მისწორდება რა, ანუ აკომპანიმენტი რაღაცა ანუ ხო და ჯვარ არისო ეგრეო რა, ანუ ყროყინა აღარ ხარო რა, რო გავიდაო, რო უკვე ბგერა გეტყობაო რომ მღერიო რაღაც რა, მე ვერ ვაკეთებ შენ შემთხვევაში. არა, საგრძნობლად, აი იყო რაღაცეები ხა სახელი ხო იცი ჩემ სახელების დამახსოვრება. არ მახსოვს ზუსტად რაღაცეები, მაგრამ აი ერთი ორი აი ძალიან გამიკვირდა და ძალიან გამისწორდა. აქედან გიშვებენ რა? არ გიშვებენ, არ გიშვებენ. ისე შევდა მარიგას დაქალები და შეიძლება არ დავხვდეთ ეხლა. ერთად რამდენიც დავრჩით ხო ზუსტად სამი გოგო და ოთხი ბიჭი ვიყავით. გაულაგებელი შენი იქნება ახლა. ხო, რა თქმა უნდა. ეს მე გამოვიცავ. გასაღები რო წაიყოლე რას ფიქრობ? იმაზე სახლში ვჩერდებით, მართლა გამეშინია. წამოვა კიდე. სერჩები? ნევისთან. აუ, სამოთვალიერებინე. ამ. რა ხდება? ჯოჯო! რა სილამაზეა შეხედე? რა? არა, არ გითხრა. ნუ გეშინია ჩემია, რა ფერი არ ყრია აქა, საერთოდ. მადლობა, მადლობა შენს, მეც რომელი ხელი მარჯვენას. ოცხელი, რამე ხო არ ჩამიყარე? აქეც წამოვალ მაგთიფანი ისე რა კარგად მაგრამ იქაც წავალ სახლში, იქაც მაგთიფანი, აღარ შენი მზა. ტელევიზიაში მივალ გიორგი რა შვება მაგთიფანში. ჩვენი გამოგზავნილი წერილები აქ გაქვს. რამდენ, ანუ ზოგი კიდე რამდენი ვერ შემოგიგზავნე, იცი? აუ, ეს რო წავიდეთ ხელში. რომელი? ამაზე ვბღაოდი რა. იქ რო დავწერეთ? აა, მე ანი. ეს უცებ დავწერეთ იქ. და ველოდები რომ მეთქი შმაგება იყო არ დაწერა რაღაცა თქო და არ დაწერა, შენ გამიმართე შმაგება ამაზე რაღაც სასტიკე დავებარე. მამახო ყველა. აი ძალიან მიხარია, აი ესეთ კარგ ხალხში რო ხარ, აი ძალიან ჩართული რო აი ძალიან გაგიმართლებს. მე ხარ მჯერა რომ აქ ხარ. მეც არ მჯერა აქ რო ვარ. კამერებია და აქ ვარ. ჩემ ნათიას თავე ხუტები დღეს და გავაგიჟე ყველა რა როგორ შეხვედრა დღეს მოიდექ რე? ყველას ეგონა რომ იყო ფრანკოსთან შეხვედრა და ყველა მირეკავს ჰა გოგო ეხა სად ვიკრიბებით და რას ქვია რატო არ გამაგებინე რას ვხდები ნათიას და ისე დავახარბე მეთქი რატომ ეშინია აუ რა მაგარია. მაგრამ მე გადავცემ მეთქი მოკითხვა. ყველა ინტერვიუში შენ და ნათია რო ერთად წეწყვეთ. ისე ცდილობების ახვალები და ერთმანეთს რო ეთანხმებით. ვაიმე ძალიან მაგარი იყო идეალური მამაკაცი გავგიჟდი. სასაცილო. ხო დღეს ოთახიდან რო გადიოდნენ და ტოვებდნენ შენი ძვირფასი მეგობრები, არაფერს არ დამაბაროთ მეთქი და შეგიძლია მოიკითხო სალი მეუბნება რაც გინდა მოიკითხე. ამოვითამაშო. როგორ ეგ ეხლა ოთხმა კაცმა როგორ ვითამაშოთ შენ თამაშეთ. როგორ და ისე მე ვიცი. წამო. მიდი თადუა. აი კუთხეში ხო? მიდი. მიდი. ერთი, დუდი, რა დაჭერა მინდოდა. რა გიხარი? ორი, აი! აი!